ყოველ დღე წლის მთავარი მუსიკალური მოვლენა ოქროს ტალღა 2018 Music Box-ის ეთერში მოისმინეთ თქვენი საყვარელი ჰიტების შექმნის ისტორია შეაფასეთ კონკურსანტების პროგნოზები და მოემზადეთ ცხელი ზაფხულის ცხელი ვარსკვლავური საღამოსთვის ოქროს ტალღა 2018 ყოველ დღე Music Box-ის ეთერში ოქროს ტალღა 2018 იწყება და შესაბამისად მთლიანად მედია ჰოლდინგი ფორტუნა დიდ სამზადისშია. ამიტომაც ტელეკომპანია Music Box-ის ეთერში ყველა ის კონკურსანტი უნდა გაგაცნოთ, რომელიც წლის მთავარ მუსიკალურ დაჯილდოებაზეა წარდგენილი. დღეს კი ჩვენი გადაცემის სტუმარი ქალაქური პროექტია. ქალაქურ პროექტსაც ხედავთ, რომლებიც თვითონ მოგუყვებიან თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის მათთვის ოქროს ტალღა 2018-ში მონაწილეობა. გამარჯობა ბიჭება, როგორ ხართ? პირველი, რა თქმა უნდა, შეკითხვები უნდა დავსვათ ოქროს ტალღის დაჯილდოების ცერემონიალის გარშემო და მოდი დათო თქვენით დავიწყოთ, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის თქვენთვის ამ მუსიკალურ დაჯილდოებაში მონაწილეობის მიღება. მოგესალმებით. დიდი მადლობა Media Holding Fortuna-ს იმისთვის, რომ არსებობს ეს კარგი პროექტი, რომელიც არის ოქროს ტალღა. ჩვენ წარდგენილები ვართ სიმღერით დღე და ღამე. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ არსებობს ესეთი კარგი პროექტი ქართული. მივესალმები ამას და მადლობა იმ ორგანიზაციას, რომელიც ამ ყველაფერს აკეთებს რა, იმისთვის, რომ ქართული სიმღერა იყოს პოპულარული, გახდეს და იყოს წარმატებული ქართულ ბაზარზე რა. თქვენ ასევე წინა წელსაც იღებდით მონაწილეობას ოქროს ტალღის დაჯილდოების ცერემონიალში და იყო თუ არა ეს თქვენი ჯგუფისთვის დიდი გამოცდილება? წინა წელს მივიღეთ მონაწილეობა ოქროს ტალღის დაჯილდოებაზე სიმღერით ბალადა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ჯგუფისთვის ის, რომ ამ პროექტში მონაწილეობა მივიღეთ და გვითხარია, რომ წელსაც ვიღებთ მონაწილეობას. ახლა უშუალოდ მინდა იმ სიმღერის შესახებ კითხოთ, რომელიც ოქროს ტალღა 2018-ზე არის წარდგენილი. როგორი არის ისტორია ამ სიმღერის შექმნის? ისტორია არის ძალიან ესეთი, არ ვიცი, ახალისო შეიძლება არც დავარქვათ, მაგრამ ხო, რატომაც არა. ერთ-ერთი რესტორანიდან გამოვედით გარეთ და თონდა ძალიან ესეთი რომანტიკული ამინდი იყო, კარგად რაღაც ბარდნი და ლამაზად ყველაფერი და ბეჟოს ეჭირა გიტარა ხელში. და რაღაცა ქავერებს მღეროდით რა და უცბად ბეჟომ რაღაც ჩამოკრა გიტარაზე ხელი და აღარ მინდა ღამე, აღარ მინდა თოვაო და ესე შეიქმნა ჩვენი ესეთი სიმღერა, რომელიც წარდგენილია ოქროს ტალღაზე. ასეთ პოზიტიურ ნოტაზე ახლა მე ნიკასკენ უნდა გადავინაცლო, რომელიც მოგუყვება, როგორ შეიქმნა ჯგუფი ქალაქური პროექტი. მთელი ცხოვრება ერთად გვაქვს გატარებული, ასე თუ ისე ყველას რაღაცა თავთავის მიმართულებით აქვს კონტაქტი მუსიკასთან და ქართულ სიმღერასთან. ჩვენც რა თქმა უნდა ამ ყველაფერს ეს ნაბიჯ-ნაბიჯ ვიყვებოდით და აი ამ პროცესში ხო, ანუ რაღაც ერთად სიმღერა, ერთად გართობა, რაღაცა და მივედით იმ ეტაპამდე, რომ ბეჟო, რომელიც უსაზღროდ ნიჭიერია და აი ის ყველამ და ამაში დარწმუნდა ყველა, გადაწყვიტა, რომ შეექმნა რამოდენიმე სიმღერა. ანუ არა მარტო მუსიკა, არამედ ტექსტის ავტორიც კი ის იყო ამ სიმღერებში. შემდეგ რა თქმა უნდა ეს სიმღერები ჩვენ შევასრულეთ და მივხვდით იმას, რომ ეს არ უნდა ყოფილიყო მარტო ჩვენთვის და რაღაც ამას გაგართობის ის არ უნდა ქონოდა. ბევრად მნიშვნელოვანი, ბევრად სერიოზული რამე იყო და გადავწყვიტეთ, რომ აი ეს ამ ფორმით მიგვეწოდებინა მსმენელისთვის, მაყურებლისთვის და აი ამ პერიოდმა ხო შექმნის დღიდან დღემდე რაც გავატარეთ და რაც მოხდა, ანუ დაამტკიცა ის, რომ ჩვენ სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ და ეს იყო კარგი და ანუ მოვედით დღემდე ბეჟოს სიმღერებით. იმ რამოდენიმე სიმღერას კიდე ძალიან ბევრი სიმღერა შეემატა, ერთ-ერთი სიმღერა არის, რომელთაც ჩვენ მონაწილეობას ვიღებთ ოქროს ტალღაში და რა თქმა უნდა ამისთვის ძალიან დიდ მადლობას გიხდით. ეს ჩვენთვის ძალიან დიდი გამოცდილებაა და ანუ წარმატებისკენ მიმავალ გზაზე ძალიან გვეხმარება და ხელს გვიწყობს. ბეჟო ახსენეთ, რომელიც როგორც აღმოჩნდა უმეტესწილად ისქნის ტექსტს თქვენი სიმღერებისა და როგორც ვიცი, ერთი სიმღერა ბამბოლეიო აქვს სასწაულად შექმნილი და მოდი აბა ამაზე ვისაუბროთ. ისტორია შენამდეც მოვიდა, ესე იგი, ხო? მოკლედ ჩვენ ალბომს ჩავწერეთ, პირველი ალბომი გამოგვიდა ცოტა მინორული, ესე ვთქვა და მელანქოლიური. და რაღაც კონცერტებზე გვიწევს ხოლმე გასვლა და ნუ ხალხი ქართული, არა მარტო ქართული, ყველას რაღაცა 2-3 ჭიქის მერე ყველას გართობა უნდა და მაჟორი წირდებათ. ამ ჩვენ სიმღერებზე ვერ ერთობოდა ეს ხალხი და რა ვქნათ და დავიწყე ბამბოლეიოს დაკვრა რა, გიორგის გავხედე და დავიწყე ბამბოლეიოს. მარტო ვიცით ამ სიმღერა და ტექსტი ბამბოლეიო განა ტერა ტერასი.
და მე არაფერ დავიღაც ხალი მთელი სიუღერის განმავლობაში გვიყურებს რა და რომ მოვწიდე რას მღერი ხარ რას მღერი ხარ და ეს ხალი აღმოჩნდა მე დიდი ესპანელი მოკლედ რაღაცა აკადემიკოსი თუ ვიღაც რომელიც ესპანური ენის ძალიან კარგი მცოდნე და რა არ მომისმენია მაგრამ ესეთი ესპანური არა ხო ესე იგი ქალაქური სიმღერების გარდა ბამბოლეიოც შეგვეძლია ხო რა შევასრულოთ ეს ჩვენ ტრადიციად იქცა რა მოკლედ სასაცილო ერთადერთი სასაცილო ისტორია რაც ჩვენ გვაქვს მარტო ეს არის ბამბოლეიოს ისტორია მანამდე იყო დათოს მარნის ისტორია რომელიც არავის არ ეცინებოდა მე გონდა რომ ეს იყო ძალიან სასაცილო და და რა ხდებოდა დათოს მარანში? რა მარანში რაოდა მოხდეს და დავლიეთ მეორე და ვეღარ ვირეპეტიცია და ამას ყვებოდი დიდი სამი და მარტო მივიცა და ბიჭებს არის ცინობდნენ და ბოლოს მიწეს კარგიო გაჩერდი აღარ მოყვები ისტორია არ არის სასაცილო. მოკლედ ძალიან პოზიტიური ჯგუფი ხართ. ბეჟო, მინდა კითხო ასევე იმ ალბომის შესახებ, რომელიც რომლიდანაც ერთ-ერთი სიმღერა იყო სწორედ წინა ოქროს ალღაზე წარდგენილი. აი როგორ იქნება ხოლმე თქვენი ალბომები, როგორც ვთქვი ახლაც შემდეგ ალბომზე მუშაობთ? მოკლედ ალბომი ბალადა ჩვენი პირველი ალბომი, ესე ვთქვათ, შესულია 10 სიმღერა ალბომში. 9 არის ჩვენი კვარტეტის, 1 არის ხალბატონ რუსთაშების კვერაძის სიმღერა, იგალობეს ღაპრისჭიტო, ესე ქვია. ძალიან გვიყვარს ხალბატონი მათესოს შემოქმედება და დიდი სიამოვნებით შევიტანეთ მის სიმღერა ჩვენს ალბომში. ახლა აუცილებლად უნდა გთხოვოთ, რომ ის სიმღერა შეგვისროლოთ. პატარა ნაწყვეტი მაინც, რომელიც ოქროს ტალღა 2018-ზე არის წარდგენილი. ჩვენ რა თქმა უნდა წარმატებებს გისურვებთ და ალბათ კონცით ახლა თქვენი დროა. დაბობა. აღარა მინდა გამე აღარა მინდა თოვა შენ მითხარი რამე მე შენთან მოვა ყოველ დღე წლის მთავარი მუსიკალური მოვლენა ოქროს ტალღა 2018 Music Box-ის ეთერში მოისმინეთ თქვენი საყვარელი ჰიტების შექმნის ისტორია, შეაფასეთ კონკურსანტების პროგნოზები და მოემზადეთ ცხელი ზაფხულის ცხელი ვარსკვლავური საღამოსთვის. ოქროს ტალღა 2018 ყოველდღე Music Box-ის ეთერში.